Გორის რაიონულ სასამართლოში რამაზ ქოქოშვილის სასამართლო პროცესი მიმდინარეობს იმის გამო, რომ დაკავებულის ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარეს და სასამართლო პროცესის ვადაზე ადრე ჩანიშნის შუამდგომლობით სასამართლოს გორისა და ატენის მიტროპოლიტმა მეუფე ანდრიამ მიმართა, რაც უწყებამ დააკმაყოფილა. ახლობლების ინფორმაციით, იმის გამო, რომ ქოქოშვილს გადაადგილება არ შეუძლია, იგი სასამართლო პროცესს არ ესწრება. თუ რა შედეგით დასრულდება სასამართლო, აღნიშნულთან დაკავშირებით ინფორმაციას ჩვენს შემდგომ საინფორმაციო გამოშვებაში შემოგთავაზებთ.